Да, бромдите спрашивают Кристиана Дел Меоре блок Шида, мы касаку требули рагаца сиямахит, мне გამოაცხადო მეორე ბლოკის თემა. საქართველოს კულტურის და ძეგლთაცვის სამინისტროს და ფალეშვილის სახელობის ნიჭიერთა აწრების ასე ვთქვათ, ერთობლივი ძალისხმევით ქართველ სმენელს ქონდა საშუალება 29 ნოემბრიდან დღეის ჩათვლით თვალი ედევნებინა მოესმენა და დასწრებოდა. ასეთ სახელი აქვს, არ ვიცი, გიორგი მიქაძის პროექტს. გიორგი მიქაძე ჩვენი დღევანდელი სტუმრებია, მასთან მოყვა მეგობრები. სიამაყით შემიძლია. ორი სამამით. ჩამოვჩალო ნინო. კი ბატონო, სიამაყეში მე იმას გულისხმობდი, რომ მე და გიორგი ერთი სკოლა დამთავრებული მუსიკოსები ვართ, ასე ვთქვათ. ბერკლი ყველაფერი დაიწყო ნიჭიერთა აწლებში. და მე მინდა წარმოგიდგინოთ გიორგის მეგობრები, რომლებიც ჩამოვიდნენ ამერიკიდან. Daniel Rotemi, саксофони, Roberto Giaquinto, დასარტყამი ინსტრუმენტები და Jared Henderson-ი კონტრაბასი. Მადლობა, რომ მოხვედით. გიორგი, რაში მდგომარეობს გიორგი მიქაძის პროექტი, ასე ვთქვათ? რაში მდგომარეობს ეს პროექტი? პირველ რიგში, ეს პროექტი მოიცავს რამოდენიმე ასე ვთქვა ასპექტს. პირველი არის, რომ ჩვენ ჩავატარეთ მასტერკლასი. დიახ. ეს აფიშა, ვა. საიდან? ასე მომზადებულები არის. თუ აჭერებთ, არ იქნება ცუდი. დიდი მადლობა. ესე იგი, მასტერკლასი, რომელიც ჩავატარეთ ჩვენ კონსერვატორიაში, ეს იყო ძალიან ესეთი გახსნილი მასტერკლასი, ყველა შეიძლება დასწრებოდა და ჩვენ ძალიან გაგვიხარდა, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოვიდა ამ მასტერკლასზე და თავიდან ზოგიერთმა ცოტა ესე დასნენ ცოტა უკან და ესე შორიდან გავადევნოდა თვალს. მე მე თქვენ ახალგაზრდები ხართ ხო? მე რა თქმა უნდა და მე ამის მე უცოდ გავუშვა და შეიძლება მე დრამერი ვარ და მე მომზადდით ბატონო. ხო და ძალიან კარგად ჩაიარა ამ ყველაფერმა. პირველ რიგში იმის თქმა მინდა რომ დიდი ხანია საქართველოში არ ჩამოსულა კონცერტი, ბოლოს როცა ვიყავი ჩამოსული ეს იყო ვახტა კახიძე მომიწვია თავის ფესტივალზე შემოდგომის პირზე, სადაც გერშვინი და მისი საპორტებიანო კონცერტი დაუკარი. ამის შემდგომ ესე არ ვიცი ცოტა არ ვიცი რა მოხდა, ესე დიდი პაუზა იყო. თუმცა ამ პერიოდში მე ძალიან ბევრი წარმატებები მქონდა ამერიკაში. დიახ, ნუ მე ვსწავლობ, აი ხა ვამთავრებ წელს სწავლას და საშემსრულებლო და საკომპოზიციო. მუსიკასავით გესმის ეგ სიტყვები. ბერკლის კოლეჯი, რომელიც არის ქალაქ ბოსტონში, როგორც ზუსტად ორი კვირის წინ ერთ-ერთმა ამერიკულმა ჟურნალმა გამოკითხვა გააკეთა და ნომერ პირველ კოლეჯად არის უკვე მიჩნეული ეს კოლეჯი. ეხა სულ ახალთ ახალი შენობა აშენეს, სადაც 400-ამდე ესე ოთახი იქნება 13-ი, ნუ ძალიან ესეთი იზრდება მათი მასშტაბები და ანუ მე ძალიან რა თქმა უნდა ბედნიერი ვარ, რომ ამ კოლეჯის კურსდამთავრებული ვიქნები. მაგრამ ეს ლაპარაკოს ადამიანი იმ დაწესებულებაზე და იმ კურსდამთავრებულის დამაჟებაზე დაბი. მაგრამ მე ამაიტერესებს. ბერკლიზე რო სიამაყით ისაუბრო, არ არის გასაკვირი, მაგრამ მე მინდა ჩემ მშობლიურ ნიჭერთა აწლეს დაუბრუნდე. მე როდესაც სწავლობდი, მაშინ იქ არისო ჯაზის განყოფილება. თქვენ როდესაც სწავლობდით იყო? არაფერი არისო. მსგავსი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა, როგორც თქვენ ამაყი ბრძანდებით, ასევე ჩემი აზრით ყველა ის კურს დამთავრებული აწლედის ამაყია, იმიტომ რომ ამ სკოლას უამრავი ადამიანი ყავს, ესე რომ ვთქვათ, გაზდილი. გაზდილი, რა თქმა უნდა, და არა მარტო ქართველები, არამედ რუსები, როდესაც ეს ძალიან ესეთი ინტერნაციონალური სკოლა იყო და ყველა შეეძლო სწავლა და დღეონე დიმიტრი ბაშკიროვი, თუნდაც ვახსენოთ, ერთ-ერთი წარმატებული პიანისტი, რომელიც საზღვარგარეთ მოვაწეობს რუსი. ალექსანდრე კორსანტი, რა ვიცი. ნუ ყველა, ნუ ქართველებზე აღარ საუბრობ, ყველას ეს სკოლა აქვს დამთავრებული. დღეს ნიჭიერთა აწლეს, დღეს უკვე აქვს ჯაზის განყოფილება. დიახ, ეს
არა მარტო ნიჭერ თაწლის ასევე კონსერვატორიასაც და ეს პირველად როდესაც ჯგუფი გავაკეთე მე აი ჩემ თავარი იდეა იყო რომ ეს გახსნილიყო ეს ჯაზის სკოლ რაღაცა განყოფილებასავით და ნენელა დაიწყო და ეხა ასევე ჩემი და რომელიც მუსიკაცოდნე არის როცა დაამთავრა კონსერვატორია და ეხა შემდეგ მიიწვიეს სამუშაოდ ამ სკოლაში და დღეს ხელმძღვანელობს ჯაზის განყოფილებას და სხვათა შორის ჩემთან იყო ჩამოსული ბოსტონში ზაფხულის კლასები და დაამთავრა ბერკლიში. ხო და იქაც ასე მთლიანად დაფინანსება მისცეს მასაც ძალიან წარმატებულად. ხო და მოკლედ ამ ყველაფერს უძღვება და რა ვიცი მე როგორც შემილია ყველანაირად გვერდში უდგევარ როგორც სკოლას და ასევე ჩემს დას იმიტომ რომ ორივეს ერთი და იგივე მიზნები გვაქვს რომელიც არის ამ სკოლის განვითარება. ეს პროექტიც იყო ერთგვარი გვერდში დგომა ამ სასწავლებლის მიმართ რომელიც ასევე დაემთხვა საიუბილეო თარიღს. რა თქმა უნდა რომელიც არის 80 წლისთავი ამ მართლაც შესანიშნავი სკოლის და რაღაც კარგად დაემთხო ნამდვილად. კარგი, მე ძალიან მინდა რომ შენი მეგობრები გაიცნას ჩემმა მაყურებელმა, იმიტომ რომ რა იცი რომელ ქალაქში, რომელ კონცერტზე მოხვდე რამდენიმე წლის მერე, ამიტომ იქნებ სთხოვო რომ რაღაცნაირად თავისი დამოკიდებულება მაგალითად ქართველი მსმენელის თუ ახალგაზრდების მიმართ მოგუყნა და რა შთაბეჭდილებებით ბრუნდებიან მოკლედ სასწავლებელში. Guys, the question is what's your impression about Georgia, about the trip, about everything? Anyone of you would say something? Didi Madloba. Georgi and the family and everybody, so far it's been really amazing for us to be here. I think you can speak for the rest of us. It's been a beautiful experience. We get to taste a lot of traditional Georgian food. ძალიან ვეცადეთ რომ ქართულად ესე რომ ვთქვათ იგივე ჩემთან სახში თუ სხვადასხვა ქართული მასპინძლობა რომ თავის თავზე ეგუძო. შენ მარნებს შენ წავიყვანე. What about Georgian music? Georgian music. Well, last night we had an experience that was Georgi's friend joined us for dinner. Georgi's მეგობრები. რომ პასიანის მომღერლები იყვნენ მოსულები, ჩემი მეგობრები არიან, ისინი რამოდენიმე ხალხური სიმღერა მოსმენიათ. და ესე რომ ვთქვათ, ძალიან ანუ ხა სამივე ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სხვადასხვა ფოლკლორის ანუ კარგად იციან მარტო ეს ჯაზში არ არიან მარტო ეს განსხვავებული. დიახ, და სწორედ დღევანდელი მუსიკოსები ცდილობენ რომ აი ეს სხვადასხვა ქვეყნის კულტურები ეს ისწავლონ და ეს მუსიკა ში მე ეს გაუშვან. დღევანდელი ნომერი რა იქნება? აა, რო უკვე რო to share yeah so let's play something yeah. Now ჩვენ დაუკრავთ დენიელის თემას რომელსაც ქვია be nice იყავი მშვენიერი. სიამოვნებით. მადლობა. მეცდებით. როგორ არიან მშვენიერები ისედაც? არ მეშინა წამებული. ჩვენ. კარგი.
ძალიან დიდი მადლობა. Thank you so much. დიდი მადლობა. მე მინდა უთხრა მაყურებელს, რომ დღეს საღამოს გრანდიოზული კონცერტით კონსერვატორიის დიდ დარბაზში დასრულდება ეს პროექტი და კიდევ გაქვთ შანსი რომ მოусმენთ ამ არაჩვეულებრივ ბიჭებს. გიორგი, რაიმე ხომ არა გაქვს მენელისთვის ესეთი განცხადება, მოწოდება დღევანდელ საღამოსთან დაკავშირებით და როდის უნდა გელოდოთ კიდევ და თუ გვექნება საშუალება მოგისმინოთ. პირველ რიგში მინდა ვახსენო ის რომ არა კულტურის სამინისტროს ხარდაჭერა ეს კონცერტი არ ჩატარდებოდა რა თქმა უნდა ასევე სპონსორებს არტარიას ოპერის თეატრს ასევე საზოგადოებრივ რადიოს ზაზანოვას და რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს ვისაც საშუალება ექნება მე მგონი ბილეთები ისევ არის ცოტა დარჩენილი და მობძანენ არ ვიცი ვეცდებით რომ მაქსიმალურად სიამონება მივანიჭოთ ჩვენ ინტერესი ცოტა დავძაბეთ კიდევ უფრო დარბაზში რომელ საათზე კონსერვატორიის დიდ დარბაზში საღამოს 8:00-ის ნახევარზე თვითონ 8:00-ის ნახევარზე დიდი მადლობა წარმატებები დიდი მადლობა მადლობა დიდი მადლობა რათო ტურაშვილს ველოდებით ხო ცოტა დავისვენოთ დავბრუნდებით უკვე რათო ტურაშვილს ერთად ახლა დავწერთ